უცხოეთიდან. მანდ ვიყავ, თავად ვტიროდი, წამოვალ გამომეტირე, წყენა არა მაქვს მცირედიც, ვარ ისევ შენი მესტვირე, მანდ ვიყავ გულში მზემენთო, აქ ჩემთვის დარიც არ დარობს, მან დედან ცას გავყურებდი, აქ ფეხქვეშ გდია სამყარო, ჩამოვალ კვლავ გავამაგრო, შენი სიმშვიდის სვეტი რომ, ხელს ნუღარ ამკრავ ოღონდაც, რომ აღარ გამომეტირო. აკროპოლისზე, იქ სადაც ერთ დროს მითების ნისლში იწვა ათინა, ქარი მიეჭრა ქალაქის თეთრონს და ცას ზედ მხრებზე გადააფინა და როს ვარსკვლავთა მრავალ წერტილებს ფეხქვეშ არ ეგოთ არც რომ მოლიცის, საუკუნეთა წყვეტილ წყვეტილებს მხრებში აფრინდა აკროპოლისი, დღეს კი ღრუბლებზე ქარის მოძახილს სვეტების თაღზე მთვარე ბროლით ცრის და დგას იმედად უფრო მომავლის ჟამთა მეუფე აკროპოლისი. ყოველ დილით აივანზე მოფრინდება თეთრი მტრედი და ათენის ზეცის თაღზე თითქოს შემოქმედის ნებით ისე მშვიდად კრავს ირაოს რაღაც უცნაური სევდით, უნდა გული ანიავო, უნდა მოუხარო ქედი, დაგოგმანებს თითქოს მიმღერს მურად ხომ არ დამიბერდი, თითქოს ჯადოსნური ზღაპრის გაცოცხლდება ერთი გვერდი, ყოველ დილით მოფრინდება და მიმღერის თეთრი მტრედი. ერთია და მაინც რადგან აქ საკვირველად ბევრი ღმერთია, აკროპოლისის უძველეს კართან ჯობდა შენც ღამე ჩამოგეთია, ჯობდა შენც გეგრძნო ათინას ცეცხლი და ვარსკვლავების სხივთა ჟღრიალი, დაწვნენ ღრუბლები თვით ზევსის ფერხთით და ტანში უცებ გამაჟრიალა, ვის საუკუნე აქ დროთა სრბოლა და სამყაროთა სევდაც უხვია, აქ არტემიდას ტაძართან ქარმა ღმერთებს კალთები ჩამოუხია, მეც ისტორიის ნაფოძზე ვდგავარ, ქარში ქანაობს დილა ათენის და მიქანცული დროების თავანს აკროპოლისი გამოათენებს იმგვარად, რომ შენც მიფიქრებ წუთით, ღმერთებმა ღამე გაუთიესო, ღრუბლებიდან კი იდუმალ სხივში გამოანათებს ჩემი იესო. ველი ეხლა მაინც სამი თვე არ არის ცოტა ხანია, დიდი შეიძლება არ იყოს, მაგრამ ნუ მაინც ხარ უცხო მიწაზე, მაინც ახალ შეძენილ ადამიანებთან და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შენ რამდენად გაქვს კონტაქტი შენს ხალხთან და ნუ ახლა მადლობა ღმერთს თანამედროვე ტექნოლოგიებით ეს კონტაქტები არ იყო და სულ მეხმაურებოდნენ ჩემი მეგობრები, ჩემი მოსწავლეები და განსაკუთრებულად მოსწავლეები. და მე მინდა სწორედ წავიკითხო ახლა ლექსი, რომელსაც მათ ვუძღვნი. მეხმიანებით, გეხმიანებით და ვიყოფთ ერთად სიხარულს ნაღველს, მე ვიღიმები, თქვენც იღიმებით და ასე ერთად გულის კარს ვაღებთ. მიყვარხართ მეთქი ვამბობ ათასჯერ, თქვენგანაც მესმის სწორედ იგივე, თქვენ ჩემი სევდის ბარტყებს დარაჯობთ და სიყვარულის ღადარს მიღვივებთ. ვარ ბედნიერი, ვისა რა ანთებს, მითხარით ამგვარ მართვეთა ყოლა, გვაქვს სულის მზეში შემონახული ამ სიყვარულის ზღაპრული სკოლა, მეხმიანებით და მიხარია, სიკეთის სხივებს გიგზავნით უხვად, ნუ გეშინიათ, არ წაიქცევა მრავალ ჭირვარამ ნანახი მუხა. აქ მხოლოდ ღამით მთვარეს ვუმზერდი და აკროპოლის ასე ქათქათას და იმ ნანგრევებს, რომლის გულ მკერდი, წარსულს კი არა აწმყოს აქართავს და ერთს ვცდილობდი სიმარტოვიდან თავი როგორმე გამომეყვანა, მე გჩუქნი ჩემს გულს და მონატრებას, შენ კი ერთს აქვთ ხომ ჩემო ქვეყანავ, მზე მომაგებე, შენი მწველი მზე და ოცნებათა თეთრი აკიდო, მომეცინება როგორც მოლბერძე ახალი ტილო, ისე გავკიდო გული, რომელიც ჩემთვის მინდა და სული, რომელმაც სევდა შემყარა და სიყვარულიც ცხოვრების მინდი, შენ ჩამომიფქვი ჩემო ქვეყანავ, შენს იქით ხომ სხვა გზა არცა გვაქვს და ვით ღამეებს ურმის რაჭუნი, ისე მწუხარედ, თანაც ამაყად, შენს თბილ კალთაზე ვარ მიჯაჭვული, აქ მხოლოდ ღამეს ვუმხელდი ფიქრებს, ვერც მთა მხიბლავ და ვერც ზღვა, ვერც ყანა, მოვდივარ შენსკენ, მომიტკბე იქნებ და მომეფერო ჩემო ქვეყანა.